Rundebit Eterši 2016 წლის მიწურულს საქართველოს სტავრობამ შეიმუშავა გალარების გეგმა, რომლის მიხედვითაც 2015 წლის 1 იანვრამდე კომერციული ბანკების მიერ აშშ დოლარით გაცემული იპოთეკური სასხლების ლარში გადატანა იქნებოდა შესაძლებელი. თვეზე მეტია პროცესი დაწყებულია, მაგრამ რა ხდება დღეს, როცა დოლარმა 20 პუნქტით უკვე დაიწია? ამ თემით განვიხილოთ გადაცემას სტუმართან ერთად, ბატონი არჩილ ნაიშვილი, ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის. თემა მე მაინც ერთი კითხვით მინდა დავიწყო, სანამ ბატონ არჩილს ჩავთავთ თემაში. მე მახსოვს ამ თემაზე როცა ჩვენ ვისაუბრეთ, შენ თქვი ესეთი რამ, რომ თუ ლარი გამყარდა, ეს შეიძლება რაღაცა ეჭვების საბაბიც გახდესო. რამდენად ხარ იგივე აზრზე? ამ შემთხვევაში უკმაყოფილების საზოგადოების თვალში, ვინაიდან ხშირად სამწუხაროდ წლეები გასული წლებმა გვაჩვენა, რომ გასული წლების მწარე გამოცდილებიდან გამომდინარე, ხელისუფლების, მთავრობის და ასე შემდეგ გადაწყვეტილებებს თუ პოზიციას უნდობლობით ეკიდება ზოგადად საზოგადოება. ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა სახეზე გვაქვს, რომ ვინც თავიდან დააკეთა და ალბათ მასშტაბებზე და დღეს თუ რა შედეგები გვაქვს, მე გთხოვთ, რომ ამაყურებელს უთხრათ. ხო, ალბათ პირველ რიგში შედეგები თუ დავიწყოთ. აი, ვინც თქვა 27-ზე როცა იყო კურსი, მაშინ გააკეთა, გადაიყვანა ლარში, მოხდა მისი სუბსიდირება 20 თეთრით, 25-ში ალბათ, 2.5-ში უწია მას კონვერტაცია. დღეს პრაქტიკულად ამ კურს ჩამოცდა ლარი, თუ მის ფარგლებშია, ხო, შესაბამისად მას საპროცენტო განაკვეთი ლარებში უკვე ცოტა მაღალი დაორჩა. თუმცა კიდევ ერთხელ ერთ რაღაცაში ყოველ შემთხვევაში გულწრფელია ხელისუფლება, რომ მას არ უთქვია, რომ ეს მომგებიანი იქნება, ხო, მან მიცა არჩევნის საშუალება და უთქვა ხრა, რომ თქვენ ამით დაზღვეული იქნებით რისკებისაგან. რომ თქვათ ხვალ, რომ კიდევ თქვათ გაუფასურდეს ლარი, ყოველთვის ეს არის თლიანობაში, ამას არ უნდა შეხედოს მომხმარებელმა, მათ შორის მე, როგორც ამ საზოგადოების ნაწილმა, რომ ამ შემთხვევაში მოვიგებ თუ იმ შემთხვევაში მოიგებ. ხო? გაქვს ლარში შემოსავალი, შენ ნაკლები საფიქრალი გექნება, თუმცა შეიძლება დაჟდე და იფიქრო იმაზე და ინერვიულო იმაზე, აი, რო არ გამეკეთებინა მოვიგებდი, ან რომ გამეკეთებინა მოვიგებდი, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათობები. რა თქმა უნდა, ოთხში მე მაინც ურჩევ საზოგადოებას, რომ ჯობია სტაბილურად, ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში ისარგებლოს ამ მომსახურებით. ბატონო არჩილ, სტატისტიკა როგორია? რამდენმა ადამიანმა ისარგებლა უკვე გალარების პროცესით და თქვენ თავად როგორ შეაფასებდით ამ პროცესს? პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში თქვენ გადაცემაში მოწვევისთვის. მე მოსალმე თქვენს მაყურებელს. ჯერ, ну, რაც როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვენ 2017 წლის 17 იანვარს დაიწყო ეს პროგრამა. თავად პირველ ეტაპზე არ იყო დიდი აქტიურობა. ეს პრინციპში მოსაუდნელი იყო, იმიტომ რომ სანამ მოხმარებელი კარგად გაიაზრებდა თუ რა არის შემოთავაზებული და ყველა რისკს აწუნიდა, ამას გარკვეული დრო ჭირდება. თუმცა ჩვენ ბოლო პერიოდში ხედავთ, რომ აქტიურობა გაიზარდა და იმედი გვაქვს, რომ დარჩენილ პერიოდში მოსახლეობა მაქსიმალურად გამოიყენებს ამ შესაძლებლობას და მიიღებს სესხის გალარების შემთხვევაში სუბსიდიას. დღეს რაც რა ინფორმაცია ჩვენ გვაქვს, დაახლოებით 2000 სესხი არის გალარებული და ნუ ველოდებით, რომ ეს აქტიურობა, როგორც უკვე თქვი, შემდგომ პერიოდშიც გაიზრდება. დრო მეუბნება. თანხობრივად? თანხობრივად არის დაახლოებით 26 მილიონი ამერიკული დოლარი, რაც გალარდა. რაც შეეხება იმას, რომ აი თქვენ როგორც ახსენეთ, რომ 2007-ზე იყო კურსი და თავდაპირველად ვინც გაალარა, იმან ხო არ იზარალა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, რაც უფრო დაბალ კურსზე გავალარეთ, უფრო მომგებიანია და სარგებლიანია ხوارებლისთვის. თუმცა საქართველოსში, რადგან მოქმედებს სურავი გაცვრდი კურსი, წინასწარ არავინ არ ვიცით, ხვალ უკეთ ეს კურსი იქნება თუ არ ეს კურსი იქნება. სწორედ ამიტომაც არის შეთავაზებული ეს პროგრამა მოხმარებლებისთვის, რომ ამ მოსალოდნელი რისკისაგან თავი დავესხვიოთ და სესხის ლარით გადაყვანის შემთხვევაში ჩვენი ხარჯები, სესხის მომსახურების ხარჯები გავხვალოთ სტაბილური და პროგნოზირებადი. ამიტომ რა თქმა უნდა, ადამიანი შეიძლება დაელოდოს უფრო დაბალ კურს, იმოლოდინთ, რომ კურსი გამყარდება და მერე გავალარებ. თუმცა ეს გადაწყვეტილებაც არის გარკვეულწილად რისკის საკუთარ თავზე აღება და ამ რისკს ორი მხარე აქვს, შეიძლება ამ რისკმა გაამართლოს ან არ გაამართლოს. და სწორედ ეს პროგრამა მაგიტომაც არის შეთავაზებული, ასეთი, სწორედ ასეთი რისკებისგან თავი დავიცვათ, გავალაროთ სესხი და არ ქონდეს. მით უმეტეს ბატონო არჩილ, ალბათ იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს ლარში აქვს შემოსავალი, ალბათ თქვენ ყველა ვარიანტში ურჩევთ, რომ ლარში, ვისაც აქვს შემოსავალი, სწორედ რომ ლარში ჯობია, რომ კონდეს, ვთქვათ, ვალდებულება ბანკთან. რა მაინტერესებს, იცით, აი, ძირითადი პრობლემა, როდესაც ადამიანები, ვთქვათ, რაღაც პრობლემებს აწყობდნენ ბანკებთან ურთიერთობაში და სესხებთან
ან ურთიერთობაში იყო სწორედ ის, რომ ისინი დეტალურად არეცნობოდნენ თქვათ იმ პირობებს, რა პირობებიც იყო მათთვის გათვალისწინებული იმ ხელშეკრულებებით, რომელიც მზადდებოდა ხოლმე ბანკში. იქ იყო ესეთი მოსაზრებებიც, რომ ძალიან წვრილი შრიფტით არის დაწერილი, რომ არც ფლად ბოლომდე უხსნიდნენ მომხმარებლებს, თუ რა რისკები შეიძლებოდა თანხლებოდა პროცესს. ახლა ამ შემთხვევაში მითუმეტეს გალარების პროცესში და მითუმეტეს ლარიზაციის იმ დიდ თქვათ გეგმაში, რომელშიც ჩვენ ახლა მონაწილეობთ. რამდენად არის დაცული ყველა მომხმარებელი, რომ კონკრეტულად და ზუსტად გაარკვიოს, თუ რა პირობებზე აწერს ხელს? რა სთავაზობენ ამ შემთხვევაში თქვათ ბანკები და ეროვნული ბანკიც მათ შორის მომხმარებელს? სანამ ეს პროგრამა დაიწყებოდა, ჩვენ კომერციულ ბანკებთან ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ იმისათვის, რომ მომხმარებელსაც ბანკში მივიდოდა ამ პროგრამის ფარგლებში, ბანკებს მაქსიმალურად დეტალური ინფორმაცია მიეწოდებინათ და დღეისათვის ბანკები ნამდვილად არიან იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია დეტალურად მიეწოდონ. საერთოდ, როდესაც ესეთი გადაწყვეტილების მიღება ხდება, თუ რომელი იმასთან დაკავშირებით, რომელი ფინანსური ინსტრუმენტი ჯობია, ლარის სესხი ჯობია თუ დოლარის სესხი, ეს არ არის მარტივი გადაწყვეტილება. ამ ფინანსურ ინსტრუმენტს, ფინანსურ სხვადასხვა ფინანსურ ინსტრუმენტს თავისი რისკი ახლავს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ბანკი კონსულტაციას გაუწევს მის მომხმარებელს და მისცემს კარგ რჩევას, თუმცა ამას იმისათვის, რომ ბანკში მისვლის გარეშეც ეს მომხმარებელმა მიიღოს გათვისნობიერებული გადაწყვეტილება, ეროვნულ ბანკმა სწორედ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მის ვებგვერდზე განეთავსებინა ეს გალარების ეგრეთ წოდებული კალკულატორი, რომელიც ითვალისწინებს ყველა იმ შესაძლო რისკებს, რომელიც შეიძლება ახლდეს როგორც დოლარისას, ისე ლარისას, და თუ ამ კალკულატორის გამოყენებით შესაძლებელია, რომ ჩვენთვის ოპტიმალური გადაწყვეტილება მივიღოთ და თუ ჩვენ საშუალება გვექნება, შეგვიძლია რომ იცით, თუ შეიძლება რომ ესე თვალსაჩინოებისთვის, მაგალითად მე ვარ კლიენტი და მოვედი და მინდა ავიღო სიტყვაზე 50000 ლარის სესხი. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ, ერთი კონკრეტული მოქალაქე შედის თქვათ აი ამ საიტზე, ეს თქვენი საიტია. ეროვნული ბანკის ვებგვერდი, სადაც მარჯვენა მხარეს არის ბანერი განთავსებული გალარების კალკულატორი და თუ ამ ბმულს გადავყვებით, შევდივართ ამ ძირითად გვერდზე, ამ კალკულატორის და მოდით გავყვეთ ამ უჯრებს. ეს შეხედვით შეიძლება ცოტა რთულად ჩანდეს, თუმცა საკალკულო უჯრებს რო გადავხედავთ, არც თუ ისე რთულია. Ну, ზედა პანელზე ეს არის მოცემული არის, ну, პირველ უჯრაში ეს არის ოფიციალური გაცვრითი კურსი, ანუ დღეს რა კურსიც არის ბაზარზე, ამ კურსის მიხედვით ხდება სუბსიდირება, ანუ ამ კურსი. რა გაიგალარების კურსი? ამ კურს გამოკვლევა. ეხლა ეს რეალური კურსია ამ წუთას? ეხლა დღეს, ანუ ეს კურსი უკვე ყოველდღიურად იქნება ოფიციალური კურსი. ანუ გალარები კონვერტაციის კურსი ამ შემთხვევაში იქნება ამ კურს გამოკვლევული 20 თეთრი, ანუ აქციისფერ უჯრებში. წინასწარ მოცემული არის, ხომ არა, შესაძლებელია რომ ჩვენ შევცვალოთ, თეთრი უჯრა ავტომატურად ითვლება. ეს არის საორიენტაციო კომერციული კურსი შემდეგ უჯრაში, ანუ ეს არის ფაქტურად ის კურსი, რომელიცაც მე შემიძლია შევიცხედო თქვა ბაზარზე, დღეს ბაზარზე როგორც ეს განსხვავებული არის ხოლმე ოფიციალური კურსისგან. ან შემდეგი უჯრა არის ყველაზე საინტერესო, ეს არის სავალუტო რისკი, რომელიც ჩვენი შეფასებით, ეროვნული ბანკის შეფასებით ეს არის დაახლოებით 4 პროცენტულ პუნქტებში, რომ გამოვსახოთ დაახლოებით 4%, ანუ ეს არის ის იმ რისკის ფასი, რასაც ქვია უცხოური სავალუტო გაცვლითი კურსის რისკი. ანუ როდესაც ჩვენ ვიღებთ უცხოური ვალუტის ეს ჩვენ გვაქვს ჩვენ ვართ გაცვლითი კურსის რისკის წინაშე და ამ რისკის ფასი პროცენტულ პუნქტებში რომ შევაფასოთ, ჩვენი შეფასებით არის 4%. ანუ ეს საიდან მოვიდა ეს 4%? ჩვეულებრივ განვითარებული ფინანსური ბაზრების პირობებში ეს სავალუტო რისკის ფასი შეგვიძლია ავიღოთ წარმოებული ფინანსური ინსტრუმენტების ფასებიდან, როგორც არის სავალუტო სუპები და ასე შემდეგ. თუმცა, რადგან საქართველოში ასეთი ინსტრუმენტები ჯერ განვითარებული არ არის, ჩვენ შევხედეთ, ესე იგი, ლარის და ამერიკული დოლარის დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთებს შორის სხვაობას, დაახლოებით 6% არის ამ შორის სხვაობა და ნუ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მინიმუმ 4% კონტინუალური იქნებოდა, უფრო 4%. მინიმუმ 4% მაინც არის სავალუტო რისკი, თუმცა სხვა შეიძლება სხვანაირი შეფასება ქონდეს და ნუ ეს კალკულატორის საშუალებას იძლევა, რომ აქ შევცვალოთ ეს რიცხვი. ნებისმიერი სხვა რისხვი ჩავწეროთ. Ну, ასევე კალკულატორი ითვალისწინებს ლარის სესხის საპროცენტო რისკს, რადგან თქვენ იცით, რომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ ძელვადიან ლარის სესხებზე, რომელიც არის ჰიპოთეკური სესხები, ძირითადად ის მიბმული არის ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთზე, რომელიც ასევე იცვლება და იმის გათვალისწინებით, თუ როგორი არის ამ რეფინანსირების განაკვეთის, როგორი იყო მერყეობა, ისტორიული მერყეობა, ამის მიხედვით ეს შეფასებულია
ლარის საპროცენტო რისკიც. ანუ ქვედა პანელზე უკვე ეს ნაცრისფერი უჯრების უჯრებს სადაც ხედავთ, ეს არის სესხის ძირითადი პარამეტრები, სადაც უნდა შევიყვანოთ. მაგალითად, აქ უკვე ავტომატურად შეყვანილი არის ეს 40,000 ამერიკული დოლარი. კი ბატონო. და ანუ თუ დავშოთ შემოთავაზება გვაქვს, რომ ესე იგი დოლარის საპროცენტო განაკვეთი თუ არის 8, ხოლო ლარის სესხის შემთხვევაში არის 10% და ეს არის 5-წლიანი სესხი. ჩვენ თუ ჩავალთ უფრო სწორედ აქ 10% დავტოვოთ და ჩავიდეთ ქვედა პანელზე. ანუ აქ ყველა უჯრას რო არ გავყვეთ, ეს ბოლოს ვეტი არის საინტერესო, რომელიც დანაზოგით არის დასათაურებული. დანაზოგი ნიშნავს, რომ აი ლარის სესხის შემთხვევაში რამდენ ლარს დავზოგავდით დოლარის სესხთან შედარებით. ფაქტურად ზედა პანელის შემთხვევაში, ესე იგი ზედა პანელი არ ითვალისწინებს სავალუტო რისკს, რომ სავალუტო რისკის გათვალისწინების გარეშეც ასეთ პირობებში ლარის სესხზე ჩვენ ყოველთვიურად დაახლოებით 94 ლარს დავზოგავთ, ხოლო და 5 თვის განმავლობაში ვზოგავთ 5620 წლის უკაცრავად, ხო, წლის განმავლობაში სესხის სარგებლობის მთლიანი ვადის განმავლობაში დაახლოებით 5600 ლარი დაიზოგებ. ხოლო თუ შევხედავთ უკვე კიდე უფრო ქვედა პანელზე, აქ ეს არის უკვე სავალუტო რისკის გათვალისწინებით, ჩვენ გასა დანაზოგი გაცილებით უფრო დიდია. ანუ ჩვენ ახლა შეგვიძლია, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ დავუშვათ ჩვენ რომ მივიდეთ ბანკში და თქვენ თქვით 50. მოდი 10-ზე დავითვალოთ, უფრო იოლი იქნება. 50-ზე და მეტი მომივიდა აშკარად. მაგალითად 10,000 დოლარი რო ვთქვა, ხო? კი ბატონო, ვთქვა 10,000 დოლარი გვაქვს გასალარებელი და სიტყვაზე ჩვენ გვინდა რომ 10 წლიანი სესხი იყოს. ანუ 120 თვე რო ჩავწეროთ, შემდეგ დავუშვათ ლარის ეს რა პრობლემაა? ლარის საპროცენტო განაკვეთი დაუშვათ, გთავაზობენ ჩვენ სიტყვაზე 13 ალბათ 12 ხო? უბრალოდ 13 ცოტა მაღალი არის, დაახლოებით 11% და დოლარის ესხის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 9%. ხო, ახლა თუ ჩავალთ ქვედა პანელზე, ქვედა პანელზე თუ ჩავალთ, ჩვენ ხედავთ, რომ ასეთ შემთხვევაში ყოველთვიური დანაზოგი სავალუტო რისკის გათვალისწინების გარეშე არის დაახლოებით 3 ლარი, ხოლო მთელი ვადის სარგებლობის განმავლობაში დაახლოებით 384 ლარი, თუმცა სავალუტო რისკის გათვალისწინებით უფრო ეს დანაზოგი გაცილებით მაღალია. მოდი კიდევ ერთი მაგალითი. შეიძლება აქ ხა 10 წელიწადზე ვიღაცას ეს თანხა ძალიან მცირედ და უნიშნულოდ მოეჩვენოს, მაგრამ თავარი მაინც ის არის, რომ რისკის განარი დაზღვეულია ესეც ლარში არ გამოსარად. ანუ ის რისკთან მიმართებაში ნებისმიერ შემთხვევაში იგებს და 7-ად არის, რისკის გათვალისწინებით 7-ად არის ამას გულისხმობ მოგებაში და ამოდროულად ფინანსურადაც როგორც მინიმუმ არ კარგავს და ნუ წირეც იგებს ასე თქო. სულ ყველაფერზე დავიდავანებოთ, არ მართლაც არ კარგავს. და კიდევ ერთი მაგალითსაც რო შევხედოთ, დაუშვათ არა 11%, არამედ დაუშვათ 12% რო ჩავწეროთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ სავალუტო რისკის გათვალისწინებით სავალუტო რისკის გათვალისწინებით მართალია ამ შემთხვევაში დოლარის სესხზე ყოველთვიური გადასახადი უფრო ნაკლები გამოდის, თუმცა აი სავალუტო რისკის შემთხვევაში თუ ამ ხედველობაში მიიღებით, მაშინ ლარის სესხი ამ შემთხვევაშიც უნჯობესია. თუმცა რა თქმა უნდა, თუ საპროცენტო დიფერენციალი ძალიან მაღალია, მაგალითად 6-7% თუ არის დოლარის სესხსა და ლარის სესხს, მაშინ შესაძლოა სესხებს ერჩივნოს, რომ დოლარში. ერთი წუთი დაგვრჩა, ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციის გამო ცოტა დრო დაგვაქვს, მაგრამ გილოცავთ და ულოცავთ საზოგადოებას კიდევ ერთხელ ამ პროცესს, რომელიც ჩვენთან პირდაპირ ეთერში იყო სწორედ გადაცემის დაწყების პირველ წუთებში. არჩილ, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს, თავად შეიყვანოს ეს მონაცემები და თავად გადახედოს თქვათ თავის თქვათ სასესხო ისტორიას, როგორი შეიძლება, როგორი შეიძლება გამოიყურებოდეს ის, თქვათ მომდევნო 5. შეიძლება თუ არა შეცვალოს, თქვათ 10 წელი მიუნიშნოს ან 5 წელი მიუნიშნოს. ანუ თავად გადაწყვიტოს რა ურჩევნია. რა თქვენი გვერდი როგორ შეიძლება რომ მივანიშნოთ მაყურებელს? ეროვნული ბანკის ვებ გვერდი არის, ეს არის NBG წერტილი GE, ამაზე ანუ ეროვნულ საფასურს. NBG და შემდეგ უკვე კოვჯიზაც შედის და ჯიზაც შედის პირდაპირ. ანუ ეროვნული ბანკის გვერდზე თქვენ შეგიძლიათ სესხის კალკულატორი, გალარების კალკულატორი, აი პირდაპირ დაკლიკოთ, შეხვიდეთ და შეიყვანოთ თქვენი მონაცემები და დაახლოებით მაინც გქონდეთ წარმოდგენა რა ხარჯებთან გექნებათ საქმე თუ გადაწყვეტთ რომ სესხი აიღოთ. ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის, ბატონო არჩილ, ჩვენ აუცილებლად ამ პროექტის დასრულებისთანავე ალბათ მოგვიწევს მაინც შეხვედრა 17 მარტის შემდეგ, რომ უკვე შევაჯამოთ როგორ წავიდა გალარების პროცესი და შეიძლება თუ
ეს გაგძელდეს თქვათ და მიეცეს კიდევ რაღაცა ვადები. ჩემი აზრით ეს თავიდან ორი თვე რო ითქვა ამ პროგრამისთვის, მე ვფიქრობ რომ ეს საკმარისი დრო არის იმისთვის რომ მოხარებელმა კარგად აწონოს მისი შეაფასოს რისკები და თავსაკუთარი შესაძლებლობები და მიიღოს გადაწყვეტილება პრინციპში დარჩა დაახლოებით 2 კვირაზე მეტი და ბანკები მსათარიან იმისთვის რომ სასხი მოხარებელთა ნაკადის გაზრდის შემთხვევაშიც კი ყველას მოემსახურონ და ამ შესაძლებლობა იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დაახლოებით 2 კვირა და დღეისთვის ახლა მე სტუდიაში ვარ, რაც ახალი კურსი და ფიქსია, ძალიან კაი კურსია. სამწუხაროდ გჭირია ნამდვილად კარგი კურსია. მომავალში შემოდის ახლა ეთერში ჩვენ მომავალ არა, ჩვენ პარასკევში ხვდებით ერთმანეთს, თუმცა მომავალ უხშევაც იმედია რომ გავაგზელებთ იმ თემას, რომელიც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ჩვენი სტუდიისთვის და მაყურებლებისთვის. ნახვამდის გემშვიდობებით.